მოგესალმებით მეგობრებო. გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ვიდეო, რას წარმოადგენს კოტე თოდუა. ერთმა მკითხა, რომ რას წარმოადგენო გითხარიო. ხო და რა ვიცი, ხალხს კითხვები აქვს და ამიტომ რამდენიმე საათის წინ დავდა ეს ვიდეო და 90 კითხვა დაგროვდა უკვე და მეცდები რომ უპასუხო მოკლედ. პირველი არის ესეთი, რომ ნინი კვირიკე შენი ყოფილი ცოლიაო? კი, არის ჩემი ყოფილი მეუღლე, დღემდე მაქვს მასთან ბრწყინვალე ურთიერთობა და არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. აი ამას უპასუხებ ამ კითხვაზე. ნებისმიერი ჰეითი ამ მხრივ იქნება ჩემს ყოვლად მიუღებელი. ეგრევე დაიბლოკება ადამიანი, რომელიც ან ნინი კვირიკეზე, ან მსგავს საკითხებზე დაწერს რამე ცუდს. ეგრევე. მეორე კითხვა. ის დაგავიწყდა გეთქვა, რომ დოტას პროპლეიერი ხარო. დოტას პროპლეიერი არა ვარ სამწუხაროდ, არა და მინდოდა რომ ყოფილიყავი. ჩვეულებრივი უბრალოდ დოტას მოყვარული ვარ, მეტი არაფერი. მაგ პონჩი არ მითქონს ის მაინტერესებს ამდენი საიდან იციო. საიდან ვიცი და ჯერსერთი ძალიან ბევრი არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან უკიდეგანოდ ღრმა არის ჩვენი უცოდინრობა, მათ შორის ჩემიც, შესაბამისად ძალიან ბევრი არ ვიცი. მაგრამ რაც ვიცი ვკითხულობ, ბევრს ვკითხულობ და მაინტერესებს რაღაცები და რასაც ვკითხულობ ვიცი რა ისინი. კოტეთქო მევასები ბიჭო, მეც მევასები, შენ თუ გევასები. რა ხარ პროფესიითო? პროფესიით ვარ ექიმი, ანუ განათლება მაქვს სამედიცინო მიღებული, თესეუ მაქვს დამთავრებული. ხო, ნინი კვირიკეზე უპასუხე კითხვას, ანუ მართალია ჰომო საპიენსი ხარო? როგორ გავიმჯობესოთ იმუნიტეტი? ხო, მე ამაზე მიპასუხე, სულ გიყურებო. იმუნიტეტის გამჯობესება პირდაპირ არ არსებობს. ნუ არა პირდაპირ გზები არის, მაგალითად ვიტამინების მიღება, C ვიტამინის მიღება, E ვიტამინის მიღება, D ვიტამინის მიღება, ფიზიკური აქტივობა, აი ამებით იმუნიტეტი უმჯობესდება. შემდეგ, ჰომო საპიენსი რას ნიშნავს? აი ჰომო საპიენსები არიან ეს მოაზროვნე ადამიანები, რაც ვართ. ეს ჩვენი სახეობა. შეგიძლია კაცის სახეზე ამომავალ წვერზე ისაუბრო. შემიძლია აღარ სხვა ვიდეოში ვისაუბრებ ამაზე. განათლებით რა ხარ ეგ თქვი? ჰომო საპიენსი არა სირი, ყოჩახ შენ, საღო. ძალიან მაგარი საუბარი გაქვს და შენ გემჩნევა, რომ ძალიან განათლებული პიროვნება ხარ. სად მუშაობ, რა თანამდებობაზე ხარ, ამდენი განათლება საიდანო? სად მუშაობ, ანუ ერთი იუთუბერი ვარ, ანუ დიდი ხანია ძალიან, არა მარტო ქართულ იუთუბზე. მეორე ფარმაცევტულ სფეროში ვარ. ეს ორი რამეა ჩემი ძირითადი საქმიანობა, ანუ იუთუბერობა და ფარმაცევტული საქმიანობა, ფარმაცევტულ ბიზნესში ვარ მოკლედ. მერე, მთავარია ძალიან კრეატიული და ზრდილობიანი ადამიანი ბრძანდებიო. თუ ბიჭი ხარ, როგორ წერია, ალბათ პროფესია იგულისხმობა. პროფესია ვთქვი, ანუ ბევრი რამ იცი და ბიოლოგი ხარ თუ ვინო? გითხარით, სამედიცინო მაქვს დამთავრებული, ბიოლოგი არ ვარ. მაგარი ჭკვიანი კაცი ხარ, მადლობა. რა ცხოვრებით ვცხოვრობ? ეს კითხვა სხვადასხვაგვარად იყო ადრე აქტუალური ძალიან ჩემ ბავშვობაში. ეხლა არ ვიცი როგორ არის და ეკითხებოდნენ ხოლმე ერთმანეთს ბიჭები, რა ცხოვრებით ცხოვრობო? რა ცხოვრებით ვცხოვრობ და ვცხოვრობ როგორც ადამიანი, თავისი სწორის აქციელებით, თავისი შეცდომებით, თავისი სწავლით და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ადამიანობა, სხვა ცხოვრება მე არ ვიცი. ადამიანები ზოგადად გავართ ერთმანეთს, ყველა უშვებ შეცდომებს, ყველა ვცხოვრობთ სწორად და ასე შემდეგ.
პროფესიით რა ხარო? ვუპასუხე, ვუპასუხე ამასაც, ამასაც ვუპასუხე. ზოდიაქოთი რა ხარო? ზოდიაქოთი ვარ თევზები და დრაკონი, ან ჩინური კალენდრით ვარ დრაკონი. მაგარი კაცი ხარო, მადლობა. Cool answer-ო, მადლობა. რა პროფესიით ხარო? ვუპასუხე უკვე კანტაზე ილაპარაკეო? შეიძლება, მაგრამ ანუ სხვა ვიდეოში, ხა ვიდეოში მაგაზე ვერა. ძალიან მაგარი კაცი ხარ, მადლობა. ჯიგარი კაცი ხარ, ჰომო საპიენსი. მაინტერესებ რა ცხოვრები ცხოვრობ ამანაც. გეხვეწები ჩემი კომი, მოახვედრე რა. რამე კაი ამბავი მოგვიყევი შენი ბავშვობისა. პატარაობიდან ესეთი ჭკვიანი იქნებოდი. შენს კომენტარს მოვახვედრებ. უკვე თქვი, რაც შეეხება ბავშვობიდან, იცი რა არის? ბავშვობაში გავიზარდე 90-იანებში. მაშინ იყო ძალიან გაჭირვებული პერიოდი. ალბათ ისეთი, რომ ეხლანდელ თინეიჯერებს ვერ წარმოუდგენიათ. აი ისეთი დონის, რომ როცა არ ქონდა ბურთი, ზოგჯერ ქვით ვთამაშობდით ხოლმე ფეხბურთს. აი მაგ პერიოდში ვარ გაზრდილი და მაგ სიტუაციაში. შესაბამისად ვაფასებ იმას, რაც ახლა არის და ვაფასებ იმას, რომ ახლანდელი თაობა ბევრად უფრო განვითარებულია, ბევრად უფრო წინ იყურება და ბევრად უფრო ინტელექტუალიც არის. რა თქმა უნდა, ბევრად უფრო უზრდელიც არის რაღაც კუთხით, მაგრამ ეს ყოველთვის იქნება, ანუ ყოველთვის იქნებიან ისეთებიც და ისეთებიც. ჩვენ ბავშვობას რაც შეეხება, იყო ძალიან ძიმე და ბნელი 90-იანები, ასე რომ რამე ისეთი კაი გასახსენებელი დიდი არაფერი არ მაქვს ბავშვობიდან, გარდა იმისა, რომ შუქი გვიხაროდა ხოლმე, როცა მოდიოდა. ხო, ჭკვიანი კაცი ხარ, სიამონებით გადევნებ თვალყურს. შენი პროფესია მაინტერესებს. კვირიკაზე ისევ საინტერესო ხართ, მე გისმენ, სად მუშაობ. ცვეთში ძალიან მაგარი ნიჭიერი და განათლებული კაცია და რატო უსვათ ასეთ კითხვებს. კაი, პირამიდის შენებასთან დაკავშირებული უცხო პლანეტელთა არსებობის თეორიაზე რას ფიქრობ? არ მგონია ეგ და არაფერი მანც საუცხო პლანეტელო არ იყო. მოკლედ პირამიდების მშენებლობისას ასე, რომ როგორღაც მათი დახმარების გარეშე აშენებდნენ ადამიანები. კაი კაცი ხარ და ერთ კითხვაზე გამიცი პასუხი. ისეთ სიზმრებს ვხედავ, რასაც არ უნდა ვხედავდე და რატო? სიზმრებს ვერ ვაკონტროლებ ჩვენ სამწუხაროდ და ამიტომ ეგ, რომ ყოველთვის ნახავ ეგეთ სიზმრებს, რომელსაც წესით არ უნდა ხედავდე, ესეა. ანუ იმიტომ, რომ ტვინის კონტროლის ცენტრი მაგ დროს არის მოშვებული, ანუ შესაბამისად ყოველთვის იქნება ეგეთ რაღაცები. ოქროს ადამიანი ხარ, მადლობა შენ, რომ ესეთ რჩევს გვაძლევ და ყველა საკითხს დეტალურად გვიხსნიო. ჰომო საპიენს ვერ მიხვდებაო, ეგეც უთხარი რა არის. ჩემი ფავორიტი ტიკტოკერი ხარ, სასარგებლო რაღაცებზე საუბრობ, რაც მაინტერესებს და განათლებას იძლევა. მადლობა. შენი აზრით, როდის იქნება დედამიწის აღსასრული? ან თუ იქნება, რა ვარაუდებია, როგორ განადგურდება მსოფლიო? დედამიწის აღსასრული ძალიან ძნელი სათქმელია, როდის იქნება. ნუ კაცობრივი ან თუ უმში არ ამოხოცა ერთმანეთი და ეს შეიძლება ნებისმიერ დროს მოხდეს. აი ეგ თუ არ მოხდა, მაშინ კაი ხანი ჩვენი აღსასრული არ იქნება და ეგ თუ მოხდა, მაშინ არ ვიცი. ჰეშტეგები რა? ჰომო საპიენსი რა ბორფი? შემდეგ ისევ იგივე კითხვებია. ესეთი კონტენტი სხვა არავის არ აქვს ყოველ შემთხვევაში საქართველოში და მგონი, რომ დასაფასებელია. მადლობა. ცხვირის ქვემოთ ჩემ ისტორიის მასწავლებელს გავხარო. მადლობა. თქვენი საუბრის მერე უფრო და უფრო წმუნდები, რომ წიგნიერი ადამიანი დიდი ბედნიერებაა. მადლობა.
თუ მას ადამიანური მხარეებიც ემატება, მადლობა ნებისმიერ შემთხვევაში. შეგიძლია გვითხრა სად მუშაობო? გითხარით უკვე, ანუ ერთი ფარმაცევტულ სფეროში მუშაობ, მეორე ვარ იუთუბერი. უი რა ამბობ, ეგარ ვიცოდი რომ ადამიანს წარმოადგენო. კაი ბატონო, თუ არ იცოდი, ეხლა იცი. მართლა საზიანოა დიეტა ბავშვებისთვის. თუ ეს დიეტა არ არის სპეციფიური და თუ არ ჭირდება ბავშვს, მაშინ შეიძლება ამან ზრდას ხელი შეუშალოს და განვითარებას, ან ვიტამინების დეფიციტი განვითარდეს. შესაბამისად, ან დიეტაში რა, როგორი კვება იგულისხმება კონკრეტულად, გააჩნია. თუ დაბალანსებული დიეტა, ეს პირიქით შეიძლება ბავშვისთვის იყოს საჭირო, გააჩნია ბავშვსაც. ასე რომ, ანუ დიეტაში რა მოიაზრება, ამას არ მნიშვნელობა. ანუ რითხარ დაკავებული, ეს თქვით, პროფესიას ველოდები, ძალიან საყვარელი ხარო, მადლობა. პროფესიაზე გითხარით ძალიან ბევრჯერ. რამდენი გაქვს IQ? IQ არ ვიცი ზუსტად რამდენი მაქვს. იმის თქმა შემიძლია, რომ როცა აი უნარები ჩავაბარეთ, ну ერთ-ერთი მაღალი უნარები მქონდა. მე ჩავაბარე 2005-ში და მე მგონი, რომ უნარებში 36000 ადამიანს შორის ტოპაში ვიყავი. მე როგორც მახსოვს, შესაბამისად IQ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ძალიან დაბალი რო არ მექნება, ეგ ვიცი. მაგრამ არც იმას ზედავდებ თავს, რომ რაღაც გენიოსის IQ მაქვს, მეთქი ეგრეც არ არის. მაგარიც მახარო, ანუ ექიმი ხარო, კი განათლებით ექიმი ვარ, ცოტა ხანი მუშაობდი კლინიკებში. მე ფარმაცევტულ სფეროში წავედი, გამდინარე იქიდან, რომ დამჭირდა უფრო მეტად შემოსავლის მხრივ და იმის მე ფარმაცევტულ სფეროში ვარ. მაგარი ხარ, სად მუშაობ? დოტაორში რა რანკზე ხარ? დოტაორში არ ვარ მაღალ რანკზე, ხო გითხარით, მოყვარული ვარ, ან მოყვარულის დონეზე ვთამაშობ და მეცნიერი მგონი ხარო? მეცნიერიც არ ვარ, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, უბრალოდ მაინტერესებს რაღაც რაღაცები და შესაბამისად არაფერი განსაკუთრებული მაგ მხრივ. ხო, აი ეს არის, რის თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.